თბილისის საქალაქო სასამართლო კოალიცია ქართული ოცნების წევრების სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. აქ მეხებათ კოალიცია ქართული ოცნების შემოწირველებს ბანკ ქართუს, რვა თანამშრომელს, მათ შორის ბანკის პრეზიდენტ ნოდარ ჯავახიშვილს, რომელთა ანგარიშები და პირადი ქონება დაღადაღებულია. თამთა ჯანაძე განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში. თამთა, გისმენთ. თბილისის საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების შემოწირველების ბანკ პროცესი ჯერაც არ დასრულებულა. აქ იმყოფება ქართული ბანკის რვა თანამშრომელი, მათ შორის პრეზიდენტი ნოდარ ჯავახიშვილი, ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადა, ამ ადამიანებმა წარმოადგინეს ყველა დოკუმენტაცია, რომლის მიხედვითაც დასტურდება მათ მიერ შემოწირული თანხის წარმომავლობა. ქართული ოცნების შემომწირველებს ედავება, რომ მათ თანხები, რომლებიც შეწირეს კოალიციას, თითქოს არ დასტურდება ამ თანხების წარმომავლობა. მაშინ, როდესაც კონკრეტულად ბატონი ვიქტორ ჯაფარიძის შემთხვევაში, მაგალითად, წარდგენილია თვალხმრების 67 ფურცელი დასტურებული, გადარიცხვების ანგარიშიდან ამავდროულად საბანკო, ესე ვთქვათ, სახელფასო ანგარიშები და ასე შემდეგ, რომელიც ადასტურებს, რომ მას აქვს ბევრად უფრო მეტი შემოსავალი წლის განმავლობაში, ვიდრე ის თანხა, რაც 20,000 ლარია გადარიცხული, ედავება მას კონტროლის ყველადა. სასამართლო არ გაითვალისწინებს ქართული შემომწირველების ადვოკატის არგუმენტებს, მათ საკმაოდ სოლიდური ჯარიმის გადახდა მოუწევთ, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ჯარიმას არ გადაიხდიან, მათი პირადი ქონება აუქციონზე გავა. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა.